ქუთაისში საქართველოს პარლამენტის შენობის წინ მარჯვენა საჭიანი ავტომობილის მცხოვრებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი ავტომობილებზე აქციზის გადასახადის ზრდასა და საწვავის ფასების მატებას აპროტესტებენ. აქციის მონაწილეთა განცხადებით, საწვავის ფასების მატება ტრანსპორტის გადაადგილებაზე მნიშვნელოვნად დაისახება. მათი განცხადებით, თუ ხელისუფლება გადაწყვეტილებას არ შეცვლის, მასობრივ და მრავალრიცხოვან საპროტესტო აქციებს გეკმავენ. Თავრობის ახალი კანონ პროექტის გამო ვართ აქ ყველანი შეკრებილები, ის რომ საწვავზე ფასების ზრდას აპირებენ, ასევე მე მინდა შევეხო კიდევ და გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე გასამაგებული სააბაჟო აქციზი იქნება, ამიტომ ეს ჩვენთვის ყველად მიუღებელი არის. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ არ შევწყვეთ საპროტესტო აქციებს, უფრო ბევრი და ბევრ ხალხს შემოვიკრებთ და არ ვიცი, შემდეგ ალბათ უფრო გაიგზდება. Кучаში ასეთი ქუჩის აქციებს გამართავთ? ჩვენ თავრობას მოუწოდებთ, რომ მიიღონ ისეთი კანონპროექტი, მონახონ გამოსავალი, რომ გვერდი აუარონ საწვავის გაძვირებას და ავტომობილებზე აქციზის ფასის ზრდას, რომელიც რეალურად პრობლემას გამოიწვევს ნებისმიერი ადამიანისთვის. ეს არ ეხება მარტო მცხოვრებს, ეს ეხება უბრალოდ მოქალაქეებს, ქვეითად მოსიარულეებს, რომლებსაც დღესდღეობით ავტომობილები არ ყავთ, რადგან საწვავზე ფასის გაძვირება რეალურად აბსოლუტურად ყველა პროდუქციის ფასის გაძვირებას და ასევე ავტომობილებზე აქციზის ზრდა იწვევს ეკონომიკურ პრობლემებს უფრო დიდს, ვიდრე დღესდღეობით არის ჩვენთან საქართველოში, რადგან რეალურად არ იქნება ქართველ ადამიანს, ჩვენს თანამოქალაქეებს იმის ასე ვთქვათ არჩევანი, რომ შეიძინოს ავტომობილი და მე მინდა რომ დავამატო ასევე ჩვენი მთავრობა რეალურად პირდაპირ მნიშვნელობით გვეუბნება და გვართმევს ავტომობილის ყოლისუფლებას და გვართმევს რეალურად ნორმალურ ეკონომიკურ მდგომარეობაში ცხოვრების წესს.